ყველას გილოცავთ შობას, წინვალე დღესასწაულს, რომელსაც თითოეული ჩვენგანისთვის მოაქვს ახალი სიხარული, ახალი იმედები და ჩვენ პარლამენტის წარმომადგენლები ტრადიციულად ამ დღეს მონაწილეობთ. ძალიან საინტერესო ტრადიციულ ღონისძიებაში, ალილოს მსვლელობაში, როდესაც პარლამენტს ჩამოუვლიან ხოლმე პატარა ანგელოზები. დღეს ჩვენ ისინი გვესტუმრნენ, პატარები, რომლებმაც შობა მოგვილოცეს და ჩვენს მცირედი საჩუქრები გადავეცით მათ. ეს არის ტრადიცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, უფროსებისთვის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის. ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ წყინვალე დღესასწაულს და ვისურვებ, რომ სიხარული და ბედნიერება მოეტანოს ყველა თქვენგანის ოჯახში. დიდი მადლობა, მე ყველას მიულოცე შრომა, ქართველებს, არაქართველებს, საქართველოში მყოფ ჩვენს მოქალაქეებს, უცხოეთში მყოფ მოქალაქეებს, ყველას. ეს არის ყველას დღესასწაული, განურჩევლად ჩვენი შეხედულებებისა, ჩვენი, არ ვიცი, ურთიერთმიმართებისა და ასე შემდეგ. ეს არის ყველა ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ამიტომ ყველას გილოცავთ.